მოგესალმა ბით დია ჯიზე. გადაცემის მხოლოდ ლელოსთან სტუმრები ამჯერად ხათუნა ჟორდანია და ზურა ხაჩიძე იყვნენ. მათ გადაცემაში ერთმანეთის შესახებ ისაუბრეს. ზურა ხაჩიძემ გადაცემაში აღნიშნა, რომ კარგი იქნებოდა თავის დროზე მისი ტოლი და სწორი შეყვარებოდა და ასაკით მისი ასაკის ყოფილიყო, თუმცა ასევე აღნიშნავს, რომ ხათუნა მისთვის ერთადერთი სიყვარულია. რატომ ხათუნა? იმიტომ, რომ მასში ვიპოვე ადამიანი, რომელსაც მთელი ცხოვრება ვეძებდი, ყოველ შემთხვევაში იმ წლებში, როდესაც გადავწყვიტე დავოჯახებულიყავი. მასში ბევრი რამ ვიპოვე, რაც ალბათ მაკლდა და მჭირდებოდა. ამბობს ზურა ხაჩიძე. ხათუნა ასევე პასუხობს კითხვას, თუ რატომ ზურა. ალბათ იმიტომ, რომ იმ მამაკაცებისგან, ვისთანაც ცხოვრებაში ურთიერთობა მქონდა, ძალიან განსხვავებული იყო. აღნიშნა ხათუნა ჟორდანიამ. შეგახსენებთ, რომ ხათუნა ჟორდანიამ სულ ცოტა ხნის წინ მძიმე დაავადება დაამარცხა. დაავადების შემდეგ, როგორც წყვილი საუბრობს, იყო პრობლემები, თუმცა ყველაფერი მოაგვარეს და თავს ახლა კარგად გრძნობენ. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.